მექსიკიდან რო გადადიოდნენ ხოლმე ამერიკაში, და ვიწყოდი ხო გამარცხა რა. ვეღარ გადადიან. და ეხლა ჩვენმა ძმამ, ჩემმა კლასელმა გახსნა რუსთავში მექსიკის სახლი რა, ელ ფუეგო ქვია. ისეთ ბურიტოში ჯან, ეგრევე მექსიკაში ხარ, პორტალი გახსნის რა. და მე გადადიხარ რა, სულ რაღაცა 20 ლარში გადახვარ, მაშინ უნდა 12,000 დოლარი რა, თუ რაღაცა. უგემრიელესია ჩემო მეგობრებო, აი მე მენდებ რა, ჩემ გოგჯერ ყველაფერი არის მაგარი ხარისხსა, იმიტომ რომ მეც ჩარეული ვიყავი ამ თემაში, საიდან რა უნდა მოეტანა და ასე შემდეგ რა. აი მოდით რუსთავში მეგობრობაზე გასინჯეთ და თქვენ თუ ეს არ მოგეწონებათ, unfollow გამიკეთეთ. მეტი რა გითხრა, უგემრიელესია რა. ეხლა კამერაში ჭამა არ მიყვარს ხოლმე. სხვას არ მინდა შევახალო. მოდით, ამაზე გემრიელს ვერაფერს ვერ შეჭა. ამოვიდა რა შაურმები და ხალხი რა. ყველა მეორე ნაბიჯი შაურმა. პირველი სახლია მაგრამ ესეთი გემრიელი. მოგეწონა? ხო მაგარია. იმენ ადილა, რაღაც ეკო რა. მოგზავნით, გელოდებით. ელ ფუეგოში.